მოკლედ ეხლა დღეს რაზე მინდა ვისაუბრო თუ შეიძლება ფეხი გაჭირო ხოლმე ბოტიში ძმაო მე რაზე მინდა მე როგორიცა თქვით არ ვარ პიროვნება მე ვარ უპირო ადამიანი ყოველად უპირო ადამიანი შესაძლოა სიმისტრე ეხლა როგორ შე უპირო ადამიანი რა უნდა გაიცნო მე გეტყვით მედიცინა აბოთ მედიცინა რა არის მედიცინა მედიცინა ცინა ცინა მედიცინა აჰა დაცინა დასტინა დასტინა რა განა ო ხო გაიგეთ შოშნუ წავალთ მედიცინის წიგნი როგორც ეგეთი არ არსებობს მედიცინა აი აქტებს ო არსებობს აი აქტებს აკოფილა აკოფილა შენ მოიგებ აი ეს ვაპარავოდი წამოვიდა ბრა ხო ეს იმიტომ არ წვირი ესე გამოწევა ადრე არ ხონდა ეს სხვა თქო გამიშვიდა ეს ნახვედები მე სილამაზე ეს ნახვედები ახლა მარე უნდა ვისუნთქო მეთქი მე ძამი აი ეს მასე მინდა დაგელაპარაკო კლონებზე აჰა ნუ კლონი მე ვარ ერთი როჟა იმის კლონი ვარ მე ხა მარა აქ მტკი ვარა აი აღარ არის სრულყოფილი რა მოგითხრა რომ აი ვითომ აუ ეს რა გავაკეთე გავს კი ბატონო ბაზარია ეგრე სარკეში რომ ვიხედები ეგეც გავს ხო მაგრამ სარკე ხო არ არის აი გამოგონება ბტყელი არის სარკე სარკე ბტყელია სარკეში ვერ შეხვალ სარკედან გამოხვალ არიან ტიპები გამოსულა მოდი ჩავვაყალიბოთ ნიუტონი ვინ იყო ნიუტონი იყო ძველი არც ისე ძველი ვარ საუბრეში რეკორდა ნიუტონი მე ნიუტონი თუმცა 400 წელს პირველი ადამიანი იყო ეგ პირველი ადამიანი ნიუტონი იმიტომ აკვირდებოდა ახლა თანამედროვე ვერცერთი ვერ უავი ნუ დაიყვეხის ну играться на рацах лак аре у хэрхулия магис лапараки маратуа хо хэрхул ну да вашли ро дайца им кац эцхина первый эцхина эхла ро вашли дайца мо а тамодро да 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 имас гаугурда ра ра мохта да мохта ваши рато да мецо эсеги хезе вигат иджида эгреве гамориццвис ме хезе визис вашли вашли да ари мскали скали скали мскали ერთი იყო ეს შენ გემახსოვრება მე არ ვიყავი მაშინ ცოცხალი ისა მაკედონელი კაცო გოგი რას ლაპარაკო შენ კაცმა თავისით ჩააბარა თავისით გეოგრაფია პოლიტიკა პოლემია კამას ცენტრი უნივერსიტეტი და ხუთი იყო სულ ვაკე ეგრეებში ხადრიანელები განაგებდნენ მაშინ არის ხელში აჭირა ბაში აი აი ესე გავათ ხელში აი ეს აი გავუშვებდნენ დაეცემ და აიღებდნენ გავუშვებდნენ აიღებდნენ გავუშვებდნენ სათამა შეიძლება გამოიგონ ზეგარი აიღებ დაეცემ მე ერთხელ მახსოვს იქ რო ცხოვრობდით გარინჩას ქუჩაზე სამძაბოთ ორ სუტკა ნახევარი მანდი ცხოვრობ მე მესტეჟი და Семестерი მაშინ იყო შესაძელი პარიზის კოშკის ეიფელის კოშკი რო დააფეს რა ასაშენებლად ასაშენებლად არ იყო მაშინ არა იყო მაგრამ პატარა იყო ნუ ეს პრელოკები იყო მარტო პრელოკები აი ესეთი რო იყოსო დიდიო მაგრა გაკაჩოსო რა ეიფელის კოშკი მაშინ ფიფოს ვეძახი ფიფოს კოშკი ა ფიფოს კოშკი ვეძახი ძალიან დიდი აჟიოტაჟი იყო რა მერე ას ვიდახე ну али русეთი ხო ევროკავშირიში გაერთიანდა რუსეთი ამერიკა ესენი შექმნეს ერთი დიდი კალი რა დაახლოვეს ეს ქვეყნები ფიზიკური ტერიტორია და აი რუსეთი ნატო და ამერიკა ეგერთია თუ სხვა სხვა ნატო არის დედაქალაქი ნატო ხო ეგრე მასპარიზეს აი ესენი ქალაქი არის ნატო ხო შიქ პარიზში რო შეხვალ ხო იქი საფრანგეთში ნატო სიკითხავ ეგრე ვაჩნაძე ეუბნებიან გიშვები ვეშაპი ხო იცი ნაღდი ვეშაპი აქ ქონია გახვრეტილი ზურგზე ეგ ნაღლი აქტორი ეს რა ცხოველია ვეშაპი იცი შენ რომ აღამი წყლიდან ამოდის ხოლმე რატო ბატო ამოდის წყლიდან და ბეზდება
სიცოცხალში აბა შენ ჩაიდი სიცოცხალში როგორია 24 საათი ძლებს უხაირებს იძამი ხანწებს უხაირებს დიდი ხან აი 10 საათი შეუძლია გაწეს უხაირებს 10 საათი გაასებს არა გეუბნები ია იმე მითხო გაიხრიდა მაგრამ გაიხრიდა მანდ ეგ იყო პანკი არა მათემატიკა ზუსტი შეიძლება არ არის ზუსტი მეცნიერება არ არის მაგრამ ბიოლოგია ზუსტია. ბიოლოგია ზუსტია. მე ციგნი მქონდა, წავიკითხე ციგნი, დახურე, ერთი თვის შემდეგ კიდე წავიკითხე, იგივე იყო სულ. სულ იგივე. ბოლოში იყო შეცდომები. რატო წაიკითხავს? მე ყველა ციგნი მაგ წაკითხობდი. რა ციგნი გინდა, მოიგონე ნებისმიერი ციგნი, მოიფიქრე. მე კარგი, მაშინ რომელი არ გაქვს წაკითხული? რომელი არ მაქვს წაკითხული? რაციტი არ მაქვს მე. მე ერთხელ ვიშიმშილი ადამიანის ერთო ძილებს მაქსიმუმ 3 თვე 2 თვე და 3 თვე 3 თვეზე მეტი არ გაუძლიერებს რო ჭამოს მე ძილებს 7 თვე ძილებ უპრობლემო ოღონდ ცოტა კიშკები უნდა იყოს ოღონდღევ ისე არ შემიძლია ძეხვი პური წყალი დანჯეს მე დავიდე მე უპატრონო არ მეკონა ვაჩი ჩვენ ვაბარებდით ხმათაშორის თქვენთან ის ქონდა მე მეწილი ვიყავი თქვენ წილი მქონდა მე ასევე ბოთლის ვაბარებდით თქვენთან და ერთი რამი და გთხოვთ არა გითხრათ თხოვნაში ჩავმართვით ოღონდ ეს თქმა თქვენი ბოთლები ყველაზე კარგი ბოთლებია ბოთლებში ფოტოლა იყო ერთი მე ფუტკრე ჭამდა ყველაზე გემრიელი თაფლი სუშებს ბუზით შავი თაფლი კაიგია ელემენტარმა თუ კაცია დაფიქრდი თუ ბუზი ყვავილზე არ მივიდა თაფლი საიდან რა გავიდა რა ბუზი უნდა გამოვიდა ეს ფუტკარი კიდე მიუშეს თავზე აქაუდა ფუტკარი არიო სკობიაუშენეს გენერალი მანქანები დადიან ახლა ფუტკრები აბანა შრომელებიო შრომელები დავიფასდეს რა ბუზი არ უფასდება ბუზი არ უფასდება მაშინ რა ბუზი ისო ფუტკართან თუ ისო ხო მაგრამ ბუზი ბუზობით არ ყდებაო ეგეც ხარ აი პირველ ადამიანზე რას მეტყვით ან მეორე მეორე ადამიანზე პირველი არის მეორე ადამიანი ვიყავ მე მარტო ვიყავი ჩემთვის დავდიოდი თევზაობდი თავისუფალ დროს I'm not going to be able to do this. უფროსი თქვენ იყავით რა თქმა უნდა. არა, უფროსი არ დაწინაურდი, იმიტომ რომ ცოტა ხანი ის იმუშავე რა. თვითონ აი ვინც უნდა ყოფილიყო იქ, ხო ის ყარიყო. ვინც უნდა ყოფილიყო, რომ იმას შევეცვალე. დიახ. ის არის ყოფილი. ის არის ყო და ის უნდა შევეცვალე ხო. მართალი. და ძნელი იყო, ამიტომ. მაშინ მოლუსკებზე ნადირობით ხოლმე. მოლუსკი იყო დიდი. დიდი უფროსი ძალიან. აი ხედავ მოლუსკი მაქვს მე ნანახი. აი ამ ხედავ. ეს ამ ხელა ოღონდ როგორ იცი აი ამ ხელა აი დიდი მოლუსკი მე ხათაშორის პირველი ადამიანი ვიყავი თქვენ მეორე აა თქვენ პირველ თქვენ იყავით შეხედეთ აი ხელი ხო ხედეთ დაგვიდით ეს ლამაზ გონიათ მე წე არა აბა მე წე დიახ ხდება ეგეც სასწაულები ადრე იყო წყალში რო შევდიოდი წყალში დელფინის გამემარჩებელი. დელფინის გამემარჩებელი. სხვათა შორის დელფინს ამბობენ, რომ არ გამართლა, მაგრამ კლავია. ეხლა უკვე, სიო. დელფინების ერა წავით, ეხლა მოდიან ზვიგენები. ზვიგენები. მე ზვიგენი ვარ. შემოხედეთ, პროფესორი გევარ ზვიგენში. არა. ეხლა ზვიგენები, მაშინ ერთხელ აი ხმი გვიდა ზვიგენებს, რომ დაწესრებული მქონდა, აი ასე, დამაყარა მე. ყოველს ნაკმეს ვისმევდით. ყოველს ნაკმენი შვედისა. ის ვიგენის ნაკმენი შვედის ყოველს. თქვამბე ვენდრო, გვენმა თუ გიკმინა, მოიწამდებიო. არა. გვენმა ისურვებ. გვენმა თუ გიკმინა. შენ არ უნდა აკმენი. შენ არ უნდა აკმენი.
გველიო თუ გიგმეს ის მოგწამდა იმან არ ასულია შეიძლება და კუს რატო არ კუს რატო არ გმეს იმ და კუს პა კუს კუმეთის თავის დეფასი ფასი იცის უ არისას ზურა არც ერთ შემთხვევაში უმაგას არი კადრებს რო ვიღაცა საკმელოს კუს მანელი კუს რატო აქ ესეთი ზურგი იცი რატო ეგ იმიტომ აქ ზურგი რო გველმა დაინახა ზურგი აქ კუს ხალხი კავს კუს კუ მარტო აგარი აი გინახია შეგვიდა კუ პირველი კუმინი იყო მე ვიყა მე ვიცი კუები ანგელოზები ულაშიანი ვაშკაცი მხარბეჭიანი გამოდიან ჩაოლებიო გამოდიან ერთად გარა მე გეტყვი იქიდან გამოდიან ეკუები იმას ტოვებენ მედიან აა შენ ჩასმული რა კიტები სიმონე სუსელაბი წვერი სიკ გაფასდა ესე სელაბი ვიტანი რა ასლა მარა Сайбан, да? Сайбан, да, почта. А, да, да, да. И снится нам не ровно.